გარემოს დასვის სამინისტროს თანამშრომლებმა თევზის უკანონო ფჭერის ფაქტი გამოავლინეს. საჭმინდარენლები თევზს ელექტროშოკის გამოყენებით იჭერდნენ. კანონის დამღობების თევზის საჭერი აპარატი ჩამოერთვეს. საკრიკი სამართალ დამცველებს გადაიგზავნა 14 მაისიდან დღემდე სპეციალურმა სამსახურმა 1202 მსგავსი ფაქტი გამოავლინა. ქალაქ თბილისში მდინარე ტყვარზე ჩვენს მიერ გამოვლენილი იქნა მოქალაქეთა ჯგუფი ელექტროშოკური აპარატის გამოყენებით უკანონო თევზშერის ფაქტს. კანონდარღვევებისგან ამოღებული იქნა 68 კილოგრამი უკანონოდ მოპოვებული თევზი და ასევე სამართალდარღვევის იარაღი. საქმე შეიცავს სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ნიშნებს და მასალები გადაგზავნილი იქნება შესაბამის ორგანოებში.